გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს მეთქვენ მოგიყვებით ზღაპარს. თუ მოგეწონებათ, გთხოვთ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი. მეგობრობა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა, ერთი უშიშარი და ალალმართალი კაცი ცხოვრობდა. მუდამ სიალალმართლეზე იდგა და თუ საქმე საქმეზე მიდგებოდა, თავის სიმართლეს ხელმწიფესაც არ დაუთმობდა. ამის გამო ხელმწიფეს ძალიან ზუდა და სულ კრიჭაში ედგა. ხომ იცით, რომ ხელმწიფეებს სიმართლის მოყვარული კაცი არ მოსწონთ? ხო და ეს ხელმწიფეც სულ იმის ცდაში იყო, როგორმე თავიდან მოეშორებინა. სხვა რომ ვერაფერი მოუხერხა, ბოლოს ქვეყნის ღალატი დასწამა და ციხეში ჩასვა. მართალი კაცი არც ციხეს დამორჩილდა, გამოანგრია კედელი და გაიქცა. იარა, იარა და ერთ უღრან ხევში გამოქვაბულში დაბინავდა. დახლილ დაქანცული მხართეზოზე წამოწვა და დაეძინა. უცბად რაღაც ხმაურმა გამოაღვიძა. კაცმა გაახილა თვალები და შემოსასვლელში ერთი უზარმაზარი აღრენილი ლომი დაინახა. კაცი ჯერ შეგრთა, მერე გული გაიმაგრა. ალბათ ეს არის ჩემი ბედის წერაო თქვა და ლომის დასახვედრად მოემზადა. ხანჯლის ტარი ჩაბგუჯა და ფეხზე წამოდგა. მაგრამ ლომი არ შებრძოლებია. ნელა კოჭლობით მიუახლოვდა, წინა თათი გაუწოდა და თვალები მუდარით შეაშტერა. კაცი მიხვდა, რომ ლომს რაღაც უჭირდა. ხანჯალი ჩააგო და ფეხი გაუსინჯა. მართლაც ლომს ტერფში მოზრდილი ეკალი შერჭობოდა და დასჭირქებოდა. კაცმა გამოუღო ეკალი, მრავალძარღვას ფოთოლი დაადო და თავისი პერანგის ნახევით შეუხვია. ლომმა კაცს მადლობით შეხედა და გამოქვაბულის კუთხეში თვინიერად დაწვა. ლომს ფეხი მალე მოურჩა, გამოვიდა გამოქვაბულიდან და სანადიროდ წავიდა. საღამო ხანს დაბრუნდა და თან ერთი ხარირემი მოიტანა. კაცმა ცეცხლი დაანთო და წვადები შეცვა. ლომი კი უმხორცსაც გემრიელად შეექცა. ასე დამეგობრდნენ ლომი და კაცი და ერთმანეთი ძალიან შეუყვარდათ. იმ ზამთარს კაცი გამოქვაბულიდან არ გამოსულა, მაგრამ საზრდოდ ცვრიანი ხორცი არ მოჰკლებია. გაზაფხულზე მონადირეებმა ლომი მახეში გააბეს, ცოცხლად შეიპყრეს და საჩუქრად ხელმწიფეს მიჰგვარეს. ხელმწიფემ ააშენებინა მოზრდილი გალია. ლომი ამ გალიაში ჩასვა და თავშესაქცევად სტუმრებს აჩვენებდა. რა კი ლომი აღარ დაბრუნდა, კაცმაც მიატოვა გამოქვაბული და სხვა სახელმწიფოში გადავიდა. იქ ერთ მასავით ალალმართალ ოჯახს ჩაესიძა და დაიწყო მშვიდი და ბედნიერი ცხოვრება. გავიდა ხუთი წელიწადი. გაიგო ხელმწიფემ მართალი კაცის ადგილსამყოფელი და იმ ქვეყნის ხელმწიფეს ვეზირი გაუგზავნა. ეგ კაცი დიდი დამნაშავეა, ციხიდან გამექცა და დამიბრუნე, სასტიკად უნდა დავსაჯოო. ნათქვამია, ძაღლი ძაღლის ტყალს არ დახევსო. ხელმწიფემ დაუყოვნებლივ აასრულა იმ ხელმწიფის მოთხოვნა, კაცი თავის ჩაფრებს დააჭერინა და ხელფეხშეკრული გაუგზავნა. ხელმწიფემ რაგი ურჩი კაცი ისევ ხელში ჩაიგდო, დიდად გაიხარა და კაცის საგანგებო დასჯა გადაწყვიტა. მოიწვია მთელი სახელმწიფო, რომ დასჯისთვის ეყურებინათ და ურჩობა ვეღარავის გაებედა. მოვიდა და მოვიდა ხალხი, სასახლის მთელი ეზო მაყურებლებით გაიჭედა, გამოიყვანეს ხელფეხშეკრული ტუსაღი და ხელმწიფეს წარუდგინეს. ჰა, ხო ჩამივარდი ხელში, ნიშნის მოგებით უთხრა ხელმწიფემ. არ იცოდი, რომ ხელმწიფის ძალა უსაზღვროა და ვერსად გაექცეოდი? ჯალათებს უბრძანა, გაუხსენით ხელფეხი და ჩემს ლომს შეუგდეთ გალიაშიო. გაუხსნეს ჯალათებმა ბორკილები და გალიაში შეაგდეს. ლომი ბოროტად აიფოფრა, მაგრამ შეხედა თუ არა კაცს, მაშინვე დაცხრა. ნელა მიუახლოვდა და თავი კალთაში ჩაუდო. ყველა განცვიფრდა, ნაყურებელი ხალხიც და ხელმწიფეც, მაგრამ ლომის საქციელი ვერავინ ახსნა. ხელმწიფემ გამოიყვანა ტუსაღი და ჰკითხა: რა მიზეზია, რომ ლომმა პირი არ დაგაკარა? კაცმა უამბო ლომისა და თავის მეგობრობის ამბავი. ხელმწიფეს მოეწონა ლომის ერთგულება და ორივენი გაათავისუფლა. ოღონდ ჩემ ქვეყანაში არ გაიჯაჭანოთ, თორემ სიკვდილი მოგელითო, უთხრა კაცს. შენი ქვეყნიდან აქამდეც წასული ვიყავი და ახლა მით უფრო არ გავჩერდები, მიუგო კაცმა. გადახვია ლომს ხელი და გაუდგნენ გზას ორივენი. ჭირი იქა, ფინი აქა, ქატო იქა, ქვირიც აქა. დროებით ჩემო პატარა მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი.